ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ჟენი. უყურე, უსმინე, წაიკითხე. მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიო ისტორიაში. მაგრამ სანამ ეს არ მომხდარა, მე და ჩემი კოლეგა თანაწამყვანი მედია ცხოვრებაზე შევეცდებით ერთი კონკრეტული მოვლენის არჩევნების თურქეთში მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. გამარჯობათ მედია. გამარჯობა გელა, ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არის. არა მარტო საქართველოს მთელი მსოფლიოს ყურადღება იყო მიმართული თურქეთისკენ, რა მოხდებოდა, თუმცა ალბათ წინასწარ მაინც იცოდა ყველამ, რომ ერდოღანი გაიმარჯვებდა სავარაუდოდ. სხვათა შორის არა, სხვათა შორის იყო სხვადასხვა ვარიანტები, იყო სხვადასხვა სცენარები იწერებოდა და ერთ-ერთი სცენარით ერდოღანის გამარჯვება შესაძლებელი იყო მეორე ტურში და არა პირველ ტურში და იყო ნამდვილად სიურპრიზი და მეორე ერდოღანი დიდი სხვაობით გაიმარჯვა. შეიძლება არც ისე დამაჯერებლად, იმიტომ რომ 51% ეს არ იყო ის რაც მას ჰქონდა წინა არჩევნებში, მაგრამ პრინციპში სხვაობა დიდი იყო. და მეორეც იყო რომ ეგეთი პროგნოზები იყო რომ დაკარგავს უმრავლესობას არ დაუკარგია უმრავლესობა პარლამენტში. თუმცა მას არ აქვს საკონსტიტუციო ცვლილებების შანსი ამ შემთხვევაში. საკონსტიტუციო ცვლილებები უკვე განახორციელა ერდოღანმა თავისი საკონსტიტუციო ცვლილებები და მე მგონი მეტი არც სჭირდება, იმიტომ რომ საპრეზიდენტო მოდელზე გადავიდა თურქეთი და ახლა ისიც როგორ ახლა რო წერენ რომ არადემოკრატიულია და ასე შემდეგ და ასე შემოდით რა პრემიერ-მინისტრი რომ არ ეყოლება თურქეთს მე რა არც ჩვენ არ ყავდა პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრი შევარნაძის დროს არც შტატებს არ აქვს პრეზიდენტი და არსებობს ქვეყნები სადაც პრემიერ-მინისტრი პოსტი თუ საპრეზიდენტო რესპუბლიკა მე პირადად არ მესმის რაში სჭირდება იმ საპრეზიდენტო რესპუბლიკას პრემიერ-მინისტრი მეორეც არ მესმის სიმართლე გითხრათ საპარლამენტო რესპუბლიკას პრეზიდენტი რაში სჭირდება. თუმცა ჩვენ შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში ეს როგორც ძალაუფლების დაბალანსების ინსტიტუტი ალბათ აუცილებელია, მე ასე ვფიქრობ. აბალანსებს მარგველაშვილი ქართულ ოცნებას. ის რომ თქვათ მარგველაშვილი ვერ აბალანსებს, არ აბალანსებს თუ მას არ აძლევენ დაბალანსების საშუალებას, ყოველ შემთხვევაში ეს იმას ანიშნავს, რომ ალბათ ამ ინსტიტუტმა არ იარსებოს. არა, უბრალოდ ჩვენ პირობებში ნებისმიერი ხელისუფლება, რომელიც უმრავლესობაში არის, არ მისცემს დაბალანსების შესაძლებლობას. თუმცა მოდით თურქეთს დაუბრუნდეთ თურქეთის არჩევნებს და მის შედეგებს. თქვენ ელოდებოდით, რომ ერდოღანი გაიმარჯვებდა პირველივე ტურში? ეს როგორ არ ველოდებოდი, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორეც მხრივ მე პროგნოზებს საერთოდ არ ვაკეთებ პრინციპიალურად, იმიტომ რომ ვიცი რომ ნათელმხილველი არა ვარ და მაქვს რაღაც პრეტენზია პოლიტიკურ ანალიტიკაზე, მაგრამ არა ნათელმხილველობაზე და არავინ არ იცის როგორ იქნება და რა იქნება. ხვალ შეიძლება ვათლა რამე მოხდეს ისეთი რომ ერდოღანის ხელისუფლება შეიცვლება თურქეთში ხვალ სამხედრო გადატრიალება რაღაც ექსტრაორდინარული არავინ არ იცის ეს ამიტომ ხვალინდელ დღეზე ხვალ ვილაპარაკო დღეს არის ის სიტუაცია რომ ერდოღანს დაუჭირა მხარე თურქეთის უმრავლესობა ასე თუ ის ერდოღანს მის პარტიას 53% დაუჭირა მხარე თუ არ ვწდები, მაგრამ მეორეც მხრივ ნაციონალისტური პარტია, რომელიც ალიანსში არის და მშვენივრად იცოდნენ, ვინც აძლევდა ხმას ნაციონალისტებს, რომ ერდოღანს აძლევს ამ ხმებს, ასე თუ ისე ერდოღანის გამარჯვება ჩემთვის დამაჯერებლად გამოიყურება. ერთ სიტყვით ერდოღანმა მოიპოვა დამაჯერებელი გამარჯვება საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში, უკვე 16 წელია ეს ადამიანი უპირობო ლიდერია, იმარჯვებს ყველა არჩევნებში და ჩვენ თუ ვთქვათ ჩავთვლით და ეს ფაქტია რომ თურქეთში არჩევნებია და არაფარსი ალბათ ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ახსნით ამ ფენომენს როგორ ახსნით ერდოღანის ფენომენს თურქეთში ნამდვილად არჩევნებია მაგრამ მოდით რა გავითვალისწინოთ რომ ცოტა სხვა ტიპის არჩევნებია ვიდრე ვთქვათ საქართველოს ან ნებისმიერ სხვა ევროპულ ქვეყანაში იმიტომ რომ მე ასე თუ ისე ჯიუტად ვთვლი რომ საქართველო არის ევროპული ქვეყანა ანუ ჩვენთან თუ ისე ადამიანი ინდივიდუალურად იღებს თავის გადაწყვეტილებას. ანუ მე რომ გელა ვასაძე ვარ, მოქალაქე ვარ, ვფიქრობ აგერ არის ევროპული საქართველო, აგერ არის ნაციონალური მოძრაობა, აგერ არის ქართული ოცნება, ლეიბორისტული პარტია და შემარჩევას ვაკეთებ. თურქეთში ცოტა სხვა სპეციფიკა არის. იქ არის იმდენად ტრადიციული საზოგადოება ძირითადად. დიდ ქალაქებში სხვათა შორის იმავე სტამბოლშიც არის ეს გამოკვეთილი. კი, რა თქმა უნდა, არიან ინდივიდუალები, ინდივიდუალურად იღებენ, მაგრამ ძირითადად იქ ასე ვთქვათ, პატარ-პატარა საზოგადოებები, რომლებიც ცხოვრობენ კვარტალში და აქვენ ეგეთი ცნებაც არის, იქა ბაბა. ანუ ფაქტიურად ხო, ბაბათა არის ესეთი რა ადამიანი, რომელიც ამ კვარტლის, ამ მაცხოვრებლების და ძირითადად არიან ერთი თანასოფლელები, ერთი ცეხიდან შეიძლება გამოსული ადამიანები, ასე შემდეგ ეგეთი გაერთიანებები და იქ კოლექტიურად წყდება
და რა თქმა უნდა, იქ შიგნით არის ძალიან საინტერესო აღმოსავლური სისტემა დაბალანსების ინსტიტუტი. ანუ ის ამ ავტორიტეტს აქვს მნიშვნელობა, ყველა გარკვეულ სოციუმს, გარკვეულ ჯგუფს ყავს თავისი ავტორიტეტი, თქვენ ამას გულისხმობთ? კი, ზუსტად ეგ არის და ამ ავტორიტეტებთან ნახა საერთო ენა ერდოღანმა უმეტესობასთან. პლუს ამას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რელიგიას იქ რელიგიური ტარიკატებიც არსებობს, ეგრეთ წოდებული რელიგიური ჯგუფები არის ყველა მეჩეთში, ყველა იმას. ამ რელიგიურ ჯგუფებთანაც ნახა საერთო ენა და აქედან გამომდინარე, ის რასაც ჩვენ ვხედავთ, ანუ არჩევნების პროცესს. იქ ცოტა უფრო რთული და უფრო სპეციფიური არის ძალიან. გასაგებია რომ აქ არის თქვათ რეგიონის სპეციფიკა, თქვათ რელიგიის სპეციფიკა და ასე შემდეგ. თუმცა თურქეთი არის თქვათ ესე ევროპასა და აზიას შორის, რა თქმა უნდა თქვენ აღნიშნეთ რომ ეს არ არის ევროპა, მაგრამ მას მაინც აქვს რაღაცა გარკვეული ევროპული ფესვებიც ხომ, თუ მაგალითად თქვათ გავითვალისწინებთ ბიზანტიის იმ ტრადიციას და კულტურას, რომელზეც შემდეგ თურქეთმა გააგრძელა უკვე არსებობა და შექმნა ახალი მძლავრი სახელმწიფო. მოდით ასე ვთქვათ, ბიზანტიის ერთი არის, ოსმალეთის იმპერიაშიც იყო საკმაოდ სერიოზული ევროპული ტრადიციები, პლუს ამას მუსტაფა კემალ ატატურკის რეფორმები ევროპული იყო, რა თქმა უნდა, და ევროპეიზაციას და ვესტერნიზაციას ნიშნავდა. მაგრამ ვთქვათ ასე, თურქეთი არ არის ევროპა, მაგრამ თურქეთი არის ის ქვეყანა, სადაც ბევრი ევროპელი ცხოვრობს. ევროპელი თურქი. და არჩევნებში ჩვენ ნახეთ საკმაოდ კარგად განაწილდა ხმები. საერთოდ თურქეთი იყოფა სამ ნაწილად. პირველი ტრადიციონალისტები, იმაზე რაზეც ტრადიციონალისტი, ნაციონალისტები, ასე ვთქვათ, ვისთანაც ერდოღანს აქვს ძალიან კარგი ურთიერთობები და პრინციპში ერდოღანის ელექტორატი არის. ეს არის ძირითადად ანატოლიის მცხოვრებელი, რომელიც პირველად მეორე თაობაში გადასახდა დიდ ქალაქში, ან დარჩა იქ ანატოლიაში და პრინციპში ეს არის ბირთვი ერდოღანის და ძირითადი მოსახლეობა თურქეთის ნახევარზე მეტი. დაახლოებით მესამედი არიან ევროპელები, კემალისტები, რომლებიც თვლიან, რომ ის ტრადიციები, რომელიც არსებობდა ტრადიციული საზოგადოება უნდა დაეგრეს დაეშალო და თურქეთი უნდა იყოს სეკულარული, თურქეთი უნდა იყოს ევროპული, ძირითადად ცხოვრობენ ესე იგი დასავლეთ სანაპიროზე ხმელთაშუა ზღვის, თურქეთის დასავლეთის ნაწილი. იმათ აქვენ ესეთი პოზიცია, რომ არ გვაინტერესებს ტრადიცია, ჩვენ ვართ ევროპელები და უნდა ვიყოთ ევროპელები და იქიდან გამომდინარე, რომ ისინი ძირითადად ისლამისტები არიან, თან ისლამისტები ეს კი არ ნიშნავს, რომ ვიღაცას აფეთქებენ რაღაც ტერორისტ. ხო ჩვენთან საზოგადოებაში არის ისეთი ხედვა, რომ ისლამისტი ესე იგი ტერორისტი არის და არა პოლიტიკური არასწორი კლიშე ალბათ. პოლიტიკური ისლამი არსებობს როგორც მოვლენა და საკმაოდ სერიოზული მოვლენა ახლო აღმოსავლეთში და არა მარტო ახლო აღმოსავლეთში და ტერორიზმთან არავითარი კავშირი არ აქვს პოლიტიკურ ისლამს. როგორც ასე ვთქვათ, რომ წითელი ბრიგადები იმაში რომ იყო იტალიაში და ირლანდიის რესპუბლიკური არმია რომ იყო ჩრდილოეთ ირლანდიაში, იმათაც ქრისტიანობასთან არავითარი კავშირი არ ჰქონდათ. და რაც შეეხება ვთქვათ ტერორისტ ისლამისტებს, ისინიც ისეთივე საფრთხეს წარმოადგენენ ამ მუსლიმური სახელმწიფოებისთვის, როგორც დანარჩენი სამყაროსთვის. უფრო დიდ საფრთხეს წარმოადგენს, იმიტომ რომ ძირითადად იქ მოქმედებენ. ხო და ეს მეორე ნაწილი და ჩვენ ნახეთ დაახლოებით მესამედი არის 30% და მესამე ნაწილი ქურთები, მაგრამ ეს ქურთი ელემენტი ეს არ არის ეთნიკური მარტო ელემენტი, ეგ არის უფრო პოლიტიკური ელემენტი, მემარცხენეები, მარქსისტები და ასე შემდეგ და 11% არის. ანუ ის ქურთები, რომლებიც გავიდნენ პარლამენტში, ეს არ არის მხოლოდ ეთნიკური ჯგუფი, არ არის მხოლოდ ეთნიკური ჯგუფი, იმიტომ რომ ნახეთ იგდირი არის საერთაშორისო ჩვენ მეზობლად არის ეს ვილაიეტი, პროვინცია თურქეთის, იქ ძირითადად აზერბაიჯანელები ცხოვრობენ. და იქ გაიმარჯვა დემირტაში. დემირტაში არის ქურთების კანდიდატი საერთაშორისო ციხედან. რამდენად მაღალი დონე არის დემოკრატიის. ციხეში ზის ადამიანი და აწარმოებს საპრეზიდენტო კომპანიას და 9% აიღო საერთაშორისო დემირტაშმა. ანუ 9-10 და ის თვითონ პარტია აიღო 11%. და აქედან გამომდინარე, ახლა ვთქვათ, რომ დემოკრატიის ხარისხი არის დაბალი თურქეთში
ამას ვერ ვიტყოდი, მაგრამ ფაქტი არის, რომ თურქეთი არის ასე დაყოფილი და ერდოგანს სჭირდება ეს საერთო ეროვნული პროექტი. დაახლოებით უბრალოდ მოდერნიზაცია იმ პროექტის, რომელიც ჰქონდა იმას ათათურქს თავის დროზე შემოთავაზებული 100 წლის წინ, 100 წელი გავიდა ზუსტად. თუმცა ვთქვათ, დემოკრატია არის ერთ-ერთი კითხვა, რომელიც თვითონ თურქეთის საზოგადოებას აქვს ერდოგანის მიმართ და ასევე რომელიც აქვს იგივე ევროკავშირს, რომელიც აქვს დასავლეთს ერდოგანის მიმართ. თუმცა ამ 16 წლის განმავლობაში ერდოგანი იმარჯვებს დამაჯერებლად. რა არის მისი ამ გამარჯვებების საიდუმლო, თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვათ, არის ეს მისი ეკონომიკა, რამდენად წარმატებული არის, თქვათ, ერდოგანის მთავრობის ეკონომიკა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ იგი რაც ხელისუფლებაშია, მან მნიშვნელოვნად გაზარდა ეკონომიკის დონე ქვეყანაში. არის თუ არა ეს ერთ-ერთი მთავარი, ვთქვათ, არგუმენტი, საფუძველი მისი გამარჯვებების, თუ კიდევ არის რაღაც? არა, ეს ეკონომიკას ჩვენ, რა თქმა უნდა, ეკონომიკას უნდა მივაწვევთ ძალიან დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ნახეთ, თავის დროზე თურქეთი იყო საკმაოდ ჩამორჩენილი ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ ჩატარდა სეკულარული და კემალისტები ჩაატარეს რეფორმები, მაგრამ ამ რეფორმის კემალისტები ამავდროულად არიან სოციალისტები. სანამ არ მოვიდა ტურგუთ ოზალი 90-იან წლებში, ტურგუთ ოზალის რეფორმები 80-იან 90-იან წლებში, ტურგუთ ოზალის რეფორმები პრინციპში არის თავისუფალი ბაზრის ეკონომიკის რეფორმები. მე ტურგუთ ოზალის გარდაცვალების შემდეგ იყო რაღაც კრიზისული მოვლენები თურქეთის ეკონომიკაში და მე მოვიდა ერდოგანი მემარჯვენე პოლიტიკური ისლამის წარმომადგენელი და მოდით ხშირად ამბობენ რომ ერბაკანი იყო ეგეთი პოლიტიკური ისლამისტი თურქეთში ხშირად იჯდა ციხეში და ძალიან დაჩაგრული პოლიტიკოსი იყო და ყველა ამბობს რომ ერბაკანის ის მემკვიდრე არის ერდოგანი. ჩემი აზრით არა მარტო ერბაკანის ტურგუთ ოზალის მემკვიდრეც არის მიუხედავად იმისა რომ თვითონ ტურგუთ ოზალი ისლამისტი არ იყო. რომ შევხედოთ ციფრებს 2002 წელი თურქეთის მეშეპე არის 200 მილიარდი. დღეს 835 მილიარდია. ანუ 4-ჯერ მეტი. ძალიან შთამბეჭდავი ციფრია. თურქეთის ეკონომიკის ზრდის ტემპი არის 7.4%. წარმოიდგინეთ 5% არის საქართველოში და ჩვენთან ითვლება კარგი ტემპებია რა ითვლება. და თან რა თქმა უნდა თურქეთის ეკონომიკა და საქართველოს ეკონომიკა ახლა გერმანიაში არის 1.2%. რატომ? იმიტომ რომ დიდია ეკონომიკა და სად უნდა გაეზარდოს კიდო. და თურქეთის ეკონომიკა მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ დიდი არის და მაღალი დონის განვითარებული ეკონომიკა არის, იზრდება და ეზრდება ეს მეშეპე. ეს ფაქტი რომელსაც ვერ გავაკეთებთ. რას ნიშნავს მეშეპე? იმას ნიშნავს რომ ფული არის სახელმწიფოში, ფული თუ არის ქვეყანაში ის ბრუნავს, ხალხი ცხოვრობს უკეთესად. ურბანიზაციის პროცესი უზარმაზარი მიმდინარეობს. ეს ზუსტად ამომრჩეველი ერდოგანის სოფლებიდან, პატარა ქალაქებიდან გადადის დიდ ქალაქებში, იგივე სტამბოლში და ამიტომაც ერდოგანი სტამბოლი გამარჯვებული. მაგრამ ერდოგანი თავის დროზე მერეც იყო სტამბოლის, მაშინაც ნულოვან წლებში. არა და მე როგორ გახდა მე გამოვიდა ციხიდან და ციხეში დააჯერეს და ჩასვეს იმიტომ რომ ლექსი წაეკითხა რომ მეჩეთები ჩვენი ყაზარმებია, მინარეთები ჩვენი ის რა ქვია მაჰმედიანები ჩვენი ჯარისკაცები არიან. რაღაც თურქი პოეტის ლექსი წაეკითხა და ამაზე ჩასვეს ციხეში. 9 თვე იჯდა. მე გამოვიდა და გაიმარჯვა არჩევნებზე. ამიტომ ვამბობ საკმაოდ სპეციფიური ქვეყანაა რა. აი პოლიტიკური ისლამს ერდოგანს, რომელიც პოლიტიკური ისლამის მიმდევარი არის და გამაძლიერებელია თურქეთში, საით მიყავს ამას თურქეთი და საერთოდ რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს თურქეთი რეგიონში და მსოფლიოში? თუ გავითვალისწინებთ თქვათ ბოლო დროინდელ განცხადებებს თქვათ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებით ერდოგანის, თუ გავითვალისწინებთ თურქეთ ევროკავშირის აი ამ თქვათ თურქეთის ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით აი ამ ხანგრძლივ დებატებს, ხანგრძლივ დაპირისპირებას, რომელიც ჯერჯერობით არ ვიცით საით მიდის. პოლიტიკური ისლამზე რო ვისაუბროთ, მოდით ერდოგანის სულუსვამ და ამას ხას, რომ ევროპაში არსებობს ქრისტიანულ-დემოკრატიული პარტიები. იგივე იტალიაში, იგივე გერმანიაში ხელისუფლებაში არიან რამდენი წელი. სხვათა შორის ანგელა მერკელი 15 წელი არის ხელისუფლებაში. ამაზე ხო არავინ არ ამბობს, რომ ნახეთ დიქტატორი არის მერკელი და ასე შემდეგ. ქრისტიან-დემოკრატი თან რელიგიური ნიშნით ასე თუ ისე რელიგიური სახელწოდება არის თვითშიგნით პარტიაში. ანუ რო შევადაროთ მერკელი და ერდოგანი. მერკელის დროსაც ეკონომიკა იზრდება, ერდოგანის დროსაც ეკონომიკა იზრდება და ერთი ტიპის მმართველები არიან თქვენ ფიქრობთ? ერთი ტიპის არ არიან, იმიტომ რომ გერმანიას და მერკელს და ერდოგანს შორის იგივე სხვაობაა და ახლობით როგორც გერმანიის და თურქეთის შორის. როგორც გერმანელის და თურქის, გერმანელი და თურქი ხო ერთმანეთს დიდად არ გავენ, ხო? ეს ზუსტად ეგ არის. ბევრი სხვაობა არის, მაგრამ
მართლობის ტიპი, ანუ მართლობის ტიპი მერკელს არა აქვს ის გამოწვევა, მერკელს არა აქვს გამოწვევა, თქვა სამხედროების გამოწვევა. ეხლა წარმოედგინეთ მერკელს რომ ემუქრებოდეს ისეთი საფრთხე, რომ გადატრიალებას გააკეთებენ სამხედროები და 60 წლებში აგერ ეს თემა ძალიან აქტუალურია წლების განმავლობაში. ჩამოახშეს პრემიერი 80-იანებში გადატრიალება რომ მოხდა 50 წამყვანი პოლიტიკოსი დახვრიტეს და 450 ადამიანზე მეტი ისე ეწამეს რომ გარდაეცვალა ციხეში რა ხალხი. ესაც ხო ფაქტი არის ის რომ კემალისტური თურქეთი ამ თანამედროვე ისტორიის განმავლობაში არ იყო დემოკრატიის მაგალითი, ეს ფაქტი არის. ამის გარდა ეს იყო კონსტიტუციაში ჩადებული, რომ შენ თუ ხარ მორწმუნე მაჰმადიანი, შენ არ შეგიძლია იმსახურო ჯარში. ეს ნორმა სხვათაშორის შეცვალა თურქულ ოზალმა შეცვალა ეს. ანტიდემოკრატიული ნორმა იყო. არის ისეთი მშვენიერი რომანი ორხან პამუკის სხვათაშორის ანტიერდოგანისტი არის საკმაოდ ესეთი მწერალი არის გადასარევი თოვლი. ორხან პამუკი ზოგადად წერს სტამბულზე, მაგრამ ეს არის ერთადერთი რომანი, რომელიც საერთოდ ყველაფერი ხდება ყარსში. ძალიან კარგად ასახავს იმ დროინდელი თურქეთის რაღაც მძიმე არის საკმაოდ. თქვენ წარმოედგინეთ რომ ერდოღანის იდეები, პოლიტიკური ისლამის იდეები ამ ხალხისთვის ვინც ყარსში მაცხოვრებლებისთვის, ხო? ეს თავისუფლების იდეაა. ანუ მე თუ ვარ მორწმუნე მაჰმადიანი, რატო არ შემეძლია თქვა ვისარგებლო იგივე უფლებებით, რომ სარგებლობს სეკულარისტი რა, ან ათეისტი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ თავის დროზე ათათურქმა ჩადო ეს კონსტიტუციაში, ეს არის ზუსტად და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ მე ახლა გამდიდრებთ ერდოღანის ადვოკატობას არ ვაპირებ, მაგრამ ფაქტი არის რომ უფრო მეტი თავისუფლება თურქეთისთვის და თურქებისთვის. ბოლო-ბოლო ერდოღანი თურქეთის პრეზიდენტია და არა სხვა ქვეყნის. და პრეტენზიები რასაც შეეხება ევროკავშირს და იმას, მოდით მეორე გამოწვევას ვთქვა. სამხედროებზე გასაგები ერგენიკონი იყო ეგეთი საქმე 80-იან წლებში რომ იყო გადატრიალება გენერალ ევრენი იყო იმ გადატრიალების სათავეში და გითხარით რა რომ 50 პოლიტიკოსი დახვრიტეს. 450 ადამიანი წაბებით მოკლა ციხეში და ჩასვა ციხეში ევრენი და გარდა 13 წლის იყო თუ 91 წლის იყო ეს გენერალი და გარდაიცვალა ციხეში ის ევრენი. ანუ ფაქტი არის და შეცვალა კონსტიტუცია უკვე გენერალურ შტაბს უკვე არ შეეძლო გადატრიალება გააკეთოს კონსტიტუციის პარაგრაფში. ეს კონსტიტუციაში ხო შეწერილი თურქებს. და ეს ყველაფერი ცვლილებები ხო, ну პრაქტიკულად და მეორე საფრთხეც არსებობს ეგრეთ წოდებული გიულენისტები. ფეტოზე ძალიან ძლიერია და უკვე წელიწადზე მეტია ებრძვის მათ ერდოღანი. ხო, იმიტომ რომ ახლა რეალურად როგორც აცხადებენ თურქეთის ხელისუფლება როგორც აცხადებს, ხო, ივლისში იქნება 2 წელი გადატრიალებას ისინი ამზადებენ გადატრიალების ცდელობა იყო და ეს ორგანიზაცია ნამდვილად არსებობს. არ არსებობდა და არსებობს ახლა. ბევრი ჟურნალისტის, ბევრი ელიტის წარმომადგენელი, ბევრი ინტელექტუალები, თურქული არა მარტო ბიზნესის, მცირე ბიზნესის, ანუ მე როგორც მომიყვეს ძალიან მარტივი არის, ანუ ადამიანი ამთავრებს ადვოკატი ხარ, ხო და ამთავრე იურიდიული ფაკულტეტი. გაზლევენ ფეტოში თუ შედიხარ, გაზლევენ 100 კლიენტს უცებ. ახალგაზრდა ადვოკატს. ამასობაში გეუბნებიან, ამ და ამ მაღაზიებში ყიდულობ ამას, იმას ექიმებთან, ანუ ეგეთი ქსელი იყო. საკმაოდ ვისაც ეხმარებოდნენ ფულით, განათლება, ყველაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი ხომ ფაქტიურად პარალელური სახელმწიფო იყო და ეს თავის დროზე ფეტომ დაეხმარა ერდოღანს ხელისუფლებაში მოსვლაში. მე პრაქტიკულად კონკურენტები და ამბობენ რომ ერდოღანი დაახლოებით იგივეს აკეთებს თავის ტარიკატში. ანუ იგივე სხემა გადაიღო. ანუ ის რომ ანუ შესაძლებელია ვთქვათ რომ რაც გიულენსა და ერდოღანს შორის ხდება შესაძლებელია ვთქვათ გიულენის მდგომარეობაში აღმოჩნდეს მომავალში ერდოღანიც ვთქვათ მისი რომელიმე მიმდევრისგან ან მისი რომელიმე შეიძლება მაგრამ ერდოღანი უფრო სახელმწიფოზე აკეთებს აქცენტს როცა გიულენი აკეთებდა საედუმლო საზოგადოებაზე და ასე შემდეგ მე ეჭვმეპარება რომ ერდოღანი იგივე მდგომარეობა იმიტომ რომ ერდოღანი არ იყო გიულენის ერდოღანი იყო მოკავშირე ერთ-ერთი და კი გიულენმა თავის დროზე დაეხმარა ერდოღანს, როგორც ერდოღანი ეხმარებოდა გიულენს. ხო
და იმიტომ ვამბობ, რომ საკმაოდ რთული და საკმაოდ ისეთი რა სპეციფიური ქვეყანაა თურქეთი და ბევრი რამე უბრალოდ მეც არ ვიცი და ჩვენთვის გაუგებარი არის, უნდა იცხოვრო, უნდა იგზნო თვითონ რა ურთიერთობები აქვენ ერთმანეთში, იმიტომ რომ ჩვენთან სულ სხვანაირი სიტუაცია, ჩვენთან სულ სხვა რამე არის. სხვა რამე არის, თუმცა თურქეთი არის უშუალო ძალიან ახლო მეზობელი საქართველოსი, ასე ვთქვათ, ჩვენი უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი გარანტი ამ შემთხვევაში რეგიონში მიმდინარე პროცესებს თუ გავითვალისწინებთ, რუსეთის ფაქტორს თუ გავითვალისწინებთ. ამ შემთხვევაში ანალიტიკოსები ამ არჩევნების შემდეგ ამბობენ, რომ ერდოღანს აქვს შანსი მოკლედ შექმნას ახალი ისტორია თურქეთის. რა იგულისხმება ამ ახალი ისტორიის შექმნაში? ანუ რა გამოწვევების წინაშე დგას თურქეთი დღეს და რა უნდა შექმნას ერდოღანმა? პირველი გამოწვევა არის, რა თქმა უნდა, ის ახალი ეროვნული იდეა, ის იდეა, რომელიც ათათურქმა დაუტოვა თურქეთს 100 წლის განმავლობაში მუშაობდა რაღაც ახალია შესაძლებელი. ის სამი ნაწილი თურქეთის, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ანუ ტრადიციონალისტები, ევროპული ნაციონალისტები და ქურთები, რაღაცნაირად გამაერთიანებელი იდეა აუცილებლად უნდა იყოს და ერდოღანის წინაშე ეს ზუსტად ეს ამოცანაა. არის ერდოღანში ვთქვათ ის საფუძველი, რომ მან შეძლოს ამათი გაერთიანება, იმიტომ რომ ჯერჯერობით როგორც ხედავთ საკმაოდ რადიკალურია ერდოღანი. ალტერნატივა აღმოსავლეთი არის. აღმოსავლეთში დიდ პატივს ცემენ ძალას ზუსტად. ძლიერი თუ არა ხარ აღმოსავლეთში შეჭამენ. ეს ერთი მომენტია და მეორე მომენტი ალტერნატივა ამის არის ისევ სამხედროები და სამხედრო ძალით გაერთიანება. ან მესამე ვარიანტი დაშლა სახელმწიფოსი, მაგრამ ეს ჩვენ ახლა უკვე ჩვენზე ვსაუბრობ, ეგოისტურად გამომდის, მაგრამ ჩვენზე ვსაუბრობ, ეს ჩვენ აბსოლუტურად არ გვაწყობს თურქეთში დესტაბილიზაცია, ნიშნავს ავტომატურად ნიშნავს დესტაბილიზაცია ჩვენთან. იმიტომ რომ თურქეთი არის ყველაზე მსხვილი კერძო ინვესტიციები იქედან შემოდის თურქეთიდან ზუსტად. თურქეთი არის ყველა რეგიონალური პროექტის, რომელიც ჩვენ გვაქვს პარტნიორი და საქართველოს თურქეთის ურთიერთობები, ну, ასე ვთქვათ, არიან ჩვენი პოლიტიკური მოკავშირეები, დასავლეთის შტატები და ასე შემდეგ და არის რეალური მოკავშირეები გეოგრაფიიდან გამომდინარე თურქეთი და აზერბაიჯანი ამ სიტუაციაში და ამ ქვეყნებში რაც ხდება საციცოცხლო არის ჩვენთვის. ვინ ეწინააღმდეგება ამ ეტაპზე ერდოღანს შიდა პოლიტიკურ ველზე? ანუ რა არის მისი ეს პოლიტიკური შიდა პოლიტიკური გამოწვევა მისთვის? ამაზე უკვე ჩვენ მეტნაკლებად ვილაპარაკეთ, ანუ სამხედროები და ეს გიულენის ორგანიზაცია რა. უფრო გიულენის სამხედროები უკვე ნაკლებად, იმიტომ ოზალის რეფორმების შემდეგ დაუშვა ოზალი, რომ მაჰმადიანური სკოლების კურსდამთავრებულებს შეეძლოთ ჩააბაროთ სამხედრო აკადემიაში და უკვე სამხედროებში მორწმუნე ხალხი გამოჩნდა იქ. თორე პრინციპში ის იყო პრინციპი ათათურქის, რომ ურწმუნო უნდა იყო, რომ გახდე ოფიცერი თურქეთის ჯარში. ეგ იყო. ეხლა უკვე შეიცვალა სიტუაცია და აქედან გამომდინარე და თან ბოლო გადატრიალების მცდელობა აჩვენა, რომ ჯარმა არ დაუჭირო ხარ ჰიდერლებს. და მეორე, რა თქმა უნდა, გიულენის ორგანიზაცია ნამდვილად დიდ საფრთხეს რჩება დღესაც მთავარ გამოწვევად ერდოღანისთვის. წარმოადგენს ერდოღანისთვის კი. მიუხედავად თქვათ იმ რეპრესიებისა, მოდით ასე ვთქვათ, რომელიც განახორციელა ერდოღანმა გიულენის მიმდევრების მოკავშირეების მიმართ და დღესაც გრძელდება ეს დღე არ გავალ ამის, რომ არ დაიჭირონ სხვადასხვა პირები, იქნებიან ჟურნალისტები, ვთქვათ, სამხედროები. ძალიან ძლიერი და ძალიან ფართო და ძალიან გასაიდუმლოებული თან ქსელი არის. ეგ არის ფაქტი. ეგ ნამდვილად საფრთხე არის. ხა ზოგი ადარებს ამას ტროცკისთან ბრძოლას სტალინის. მაგრამ ასე ვთქვათ, კი, შეიძლება ვინმეს გაეცინოს, რომ ნებძოდა სტალინს ტროცკი ებძოდა. ტროცკისტები სიყვარული სტალინისტებს ნამდვილად. იყო მოწინააღმდეგეები. დაახლოებით იგივე საფრთხე ემუქრება. თან ერდოღანი შტატებშია. შტატებში ერდოღანი მეთქი გიულენი და ილინოისშია და გასაგებია, რომ აქვს კონტაქტები პოლიტიკურ ელიტასთან შტატების და ასე შემდეგ. ზოგიერთ ჯგუფთან, რა თქმა უნდა, არა ტრამპთან, არა რესპუბლიკელებთან, მაგრამ დემოკრატიულ პარტიაში საკმაოდ კარგი ურთიერთობები, ასე ვთქვათ, შეძლებული ადამიანია, რბილად რო ვთქვათ, გიულენი.
და აქედან გამომდინარე და თან გავლენიანი. აქედან გამომდინარე ნამდვილად საფრთხე არის. ის საფრთხეც არსებობს, რომ მუშაობენ იმაზე, რომ ერდოღანს გაუფუჭდეს ურთიერთობები დასავლეთთან. აი დასავლეთი ახსენეთ და ერდოღანი და მისი საგარეო პოლიტიკა და გამოწვევები, რომელიც აქვს ერდოღანს და წინააღმდეგობა, რომელიც აქვს მას დასავლეთთან. ანუ აი ახლა, აი ამ ახალი ვადის შემდეგ, როგორი იქნება ერდოღანის საგარეო პოლიტიკა და აი ამ გამოწვევებს, რომელიც არსებობდა აქამდე და ძალიან სერიოზულია ეს ხომ, რას დაუპირისპირებს ერდოღანი? შეიძლება თუ რა შეიცვალოს რამე მის პოლიტიკაში? საგარეო პოლიტიკას დავყოფთი პირველი ეტაპი იყო ეგრეთ წოდებული ნულოვანი პრობლემები მეზობლებთან. საკმაოდ ცუდად დამთავრდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველასთან აქვს თურქეთს ახლა პრობლემები, საქართველოს გარდა მადლობა ხმებს ხოთაშორის ჩვენ ვართ ერთ-ერთი ქვეყანა, ვისთანაც თურქეთს არ აქვს პრობლემები. მაგრამ მეორე მხრივ რომ გადავხედოთ სიტუაციას, ხო? რამდენად თურქების ბრალია და რამდენად იმ მეზობლების ბრალია, რომ ავიღოთ სირიაში და ერაყში სამოქალაქო ომი, ინტერვენცია, დეზინტეგრაცია მოხდა პრაქტიკულად სახელმწიფოების და თურქეთი 5 წლის განმავლობაში ითფენდა ქურთულ მუშათა პარტიას, ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია პირდაპირ თქვა, იმიტომ რომ ორგანიზაცია, რომელიც აფეთქებს შენობებს და კლავს ჯარისკაცებს, პოლიციელებს, ტერორისტები არიან. ეს ტერორისტული ორგანიზაცია პრაქტიკულად დამუდებული იყო ჩრდილოეთ საზღვარზე და ახლა გადაწყვიტეს და დაიწყეს ჯერ ერთი ის ეფრატის ფარი, მეორე ოპერაცია აფრინში განახორციელეს. ანუ აქტიურ პოლიტიკას აწარმოებს ერდოღანი დღეს საგარეო სფეროში. მეორე მომენტი არის ერაყთანაც, იქაც იყო პრობლემები დამოუკიდებელ ქურთებთან, მაგრამ ქურთებთან, ერაყულ ქურთებთან ერდოღანს ძალიან კარგი ურთიერთობები და ბიზნესიც აქვს. ეს და გადავასხვავოთ სირიის ქურთები, ვისაც ომი არის ღია და ერაყის ქურთები. საბერძნეთთან ტრადიციულად თურქებს აქვს საკმაოდ ისეთი ურთიერთობები დაძაბული და ეს გრძელდება. მემარცხენე მთავრობა არის საბერძნეთში და იქ ვინ არის მწვანე, ვინ არის მართალი ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ასე მოხდა. რაც შეეხება ბულგარეთს, ხოთაშორის იყო პრობლემები ბულგარელებთან, მაგრამ დღეს ერდოღანი თავაზობს ბულგარელებს გასცადენს, რაც საკმაოდ სერიოზული არის. საკმაოდ სერიოზული საძირკველი იქნება იმისთვის, რომ გაუჯობესდეს ურთიერთობები. რაც შეეხება ბრიუსელს და ევროკავშირს, ისიც როგორაა, ბრიუსელს აქვს თავისი პრეტენზიები. იმიტომ რომ ბრიუსელი უყურებს თურქეთს როგორც კანდიდატ ქვეყანას ევროკავშირში და არ არის კარგი ხანი. ფორმალურად არის, ფაქტიურად არ არის კარგი ხანი ევროკავშირში კანდიდატი ბრიუსელი. და ბრიუსელი კი არა თურქეთი და აქედან გამომდინარე მოდით და თავარი მომენტი როგორ დაალაგებენ რუსეთთან ძალიან საინტერესო სიტუაცია აქვს თურქეთს, ანუ ძალიან პრაგმატულად იქცევენ თურქები. სადაც სჭირდებათ იქ მშვენიერი ურთიერთობები აქვს, სადაც არა იქ აყენებენ ბარიერს, რომელსაც რუსეთი ვერ გადალახავს. იგივე ატომური სტანციის მშენებლობა, იგივე თურქული ნაკადი გასადენი, ანუ ხაბიც გახდა ენერგეტიკული თურქეთი, მშვენიერი ურთიერთობები დაალაგა ურთიერთობები ტეჰერანთან, ირანთან, რა თქმა უნდა, კარგი ურთიერთობები, ტრადიციულად კარგი ურთიერთობები აქვს თურქეთს აზერბაიჯანთან, ჩვენზე უკვე ვთქვით, სომხეთთან რა თქმა უნდა არ ექნება ურთიერთობები აზერბაიჯანის გამო, თორე სხვა არაფერი და მთავარი როგორ დაალაგებენ ურთიერთობებს ტრამპი და ერდოღანი ერთმანეთთან. ორივე პრეზიდენტი იკავებდა ჯერ თავს, მიუხედავად იმისა, რომ იყო ვიზიტები ყველაფერი, იმიტომ რომ ყველას ტრამპი ახალი მოსული იყო ერდოღანს წინ არჩევნები ჰქონდა, ეხლა ყველაფერი ჩატარდა და მე მგონი დაალაგების პროცესი წავა. მე იმედი მაქვს, რომ შტატებს და თურქეთს შორის დაალაგდება ურთიერთობა, მით უმეტეს რომ თურქეთი არის უმნიშვნელოვანესი პარტნიორი შტატების ნატოში. რაც შეეხება ისრაელთან აქვს დაძაბული ურთიერთობები, მაგრამ ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს ერთი რამ, რომ ერდოღანი არის არსება პოლიტიკური. ანუ ეს არის პრაგმატული პოლიტიკოსი. რას ნიშნავს არსება პოლიტიკური? ამომრჩეველი რასაც ასახავს თავისი ამომრჩევლის რაღაც ხედვებს.
და ამომრჩეველი თურქეთში არის მაჰმადიანი. რა თქმა უნდა, უჭერენ მხარს პალესტინას. და ამიტომაც ზაბავს ურთიერთობებს ისრაელთან. შეიძლება არც უნდადეს, მაგრამ ძალიან უფრთხილდება ურთიერთობებს ამომრჩეველთან. და ეს სიტუაცია, რა თქმა უნდა, ამ სიტუაციის გამო ისრაელთან არ ამგონე, რომ დიდი პერსპექტივები აქვს თურქეთს გაუჯობესების ურთიერთობებში. ანუ თქვენ ელოდებით, ესე იგი, ამერიკა თურქეთის ურთიერთობების დალაგებას, თუმცა ვთქვათ, სტამბოლი, უშუალოდ ანკარა, თურქეთი-ისრაელის ურთიერთობები ახლო მომავალში არ იძლევა იმის პროგნოზირების საშუალებას, რომ ისინი დაალაგებენ ურთიერთობას და გაუგებენ ერთმანეთს. ხედავთ, თქვენს გაჩერდით ანკარა და იერუსალიმი თუ ტელ-ავივი ვთქვა. დაახლოებით იგივე და ერდოღანისთვის არ არის ეს. თუ რა თქმა უნდა ტელ-ავივი, იმიტომ რომ იერუსალიმისთვის იერუსალიმი არის. დაახლოებით ასეთი სიტუაცია გვაქვს მე მგონი. და გელა, ბოლოს მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ ერდოღანი, ეს პოლიტიკური ფიგურა, ადამიანი, რომელიც ამდენი ხანი არის თურქეთის ხელისუფლებაში, არის წარმატებული პოლიტიკოსი, როგორ ფიქრობთ, ის არის სულთანი, ის არის დიქტატორი თუ რეფორმატორი, რომელიც ააყვავა ქვეყნის ეკონომიკა? სამივე ერთდროულად, რაც მთავარი არის ძალიან ეფექტური თურქეთისთვის. და სანამ იქნება ეფექტური თურქეთისთვის და სანამ მოუტანს სარგებელს საკუთარ ხალხს, მე ხლა არ მაქვს იმის რაღაცნაირად ისეთი ხედვა, რომ გინდა თუ არა უნდა შეიცვალოს. მერკელზე ხომ არ ვამბობ, გინდა თუ არა უნდა შეიცვალოს. თუმცა ვთქვათ, როდესაც არის ხელმძღვანელი ქვეყნის ლიდერი, არის წარმატებული, მაგრამ ის წლები და თითქმის 100 წლეულები არის ხელისუფლების სათავეში. უნდა შეიცვალოს თუ არა ის, იმიტომ რომ იქნებ გამოჩნდეს ვინმე უკეთესი. იქნებ არსებობენ უკეთესი ძალები ან სხვა ხედვა არის საჭირო. ანუ საჭირო თუ არა, ვთქვათ, პოლიტიკის ხედვის განახლება, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, გარკვეული კონკრეტული ლიდერები არიან წარმატებულები. რო გვაჩვენებს თუ სანამ იქნება ეფექტური ერდოღანი, ახლა უნდა შეცვლილიყო თუ არა ერდოღანი? არა, წარმატებული პოლიტიკოსი არის და რატომ უნდა შეცვლილიყო? იაპონიაში 34 წლის განმავლობაში ლიბერალ-დემოკრატიული პარტია იყო ხელისუფლებაში და რა. მთავარი მომენტი ის კი არ არის შეიცვალოს ხელისუფლება თუ არა, მთავარი მომენტი ის არის რამდენად ეფექტურია. თუ არაეფექტური არის ხელისუფლება, ერთ წელიწადში უნდა შეიცვალოს. თუ ეფექტური არის და თუ სარგებელი მოაქვს ამ ხელისუფლებას და ვითარდება ქვეყანა იყოს, მაგრამ ეს არის ზუსტად რომ ხალხი ძალიან კარგად გზნობს ამას. ფსიქოლოგიურად ეფექტური ხელისუფლების ხალხი არ იღლება, ფსიქოლოგიურად იღლება არაეფექტურობა, უიმედობა და ასე შემდეგ. ეს შლის ხელისუფლებას სხვა არაფერი. თუმცა ადამიანი როდესაც დიდხანს რჩება ხელისუფლებაში, ხომ არ გადაიქცევა ის დიქტატორად უკვე ვთქვათ და იმიტომ რომ ის არის ხელისუფლების სათავეში და არის წარმატებული, მას ყველაფერი გამოსდის, შემდეგ ის ხომ არ კარგავს ვთქვათ სიფხიზლეს, ხომ არ კარგავს სიახლოვეს ხალხთან და ხომ არ გადაიქცევა დიქტატორად ერთ. თუ ერდოღანი დაკარგავს სიფხიზლეს და სიახლოვეს ხალხთან, მეორე დღეს შეცვლიან. თურქეთი ასეთი ქვეყანაა დღეს. კი ბატონო, დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას თურქეთში, ვუსურვოთ წარმატება ერდოღანს რეგიონშიც და მსოფლიო ასპარეზზეც. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან, კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩამოტვირთი აპლიკაცია STV-ზე. უყურე, უსმინე, წაიკითხე.